Atatürk'ün ministre, ne öres artilleriyos, brigadis piratis şemaz geloba, ta arsebis mekudes listavda da kavşirebit, tatsqobilia. Gamarjoba, batonebo. საქართველოს მოკალაკე! ისევა საქართველოს დამოუკიდებელი კალისე! ასიცოც ხრის უკანასკრეფტა! ასიცოც ხრის უკანასკრეფტა უნდა! იოცავთ პიცის მიღებას! აბა გილოცა, მართლა იმსახურე და ეს უკრაინდანო ჩამოვიდა, ხო? შეიძლება შესაძლებელია. დღეს მეორე საარტილერიო ბრიგადას დაბადების დღე აქვს. ჩამოვედით ყველამ, რომ მიულოცოთ ეს ღირსშესანიშნავი თარიღი. განსაკუთრებული ქვედანაყოფია. წელს ყველა შეფასებით იყო ყველაზე მობილიზებული, ყველაზე საბრძოლო მაღალი მზადყოფნის ქვედანაყოფი, ამიტომაც მისი ხელმძღვანელი ვიცეპოლკოვნიკი ტაბატაძე და მთელი ბრიგადა დაჯილდოვდა განსაკუთრებული ღვაწლისთვის. დღეს დაახლოებით 892-მა წვეონდელმა დადო ფისი და ჩვენ დიდ სამხედრო შეიარაღებულ ძალების ოჯახს შემოერთა კიდევ დიდი ნაწილი ვაშკაცი პატრიოტების და ესეც სასიხარულოა ჩვენთვის. დღევანდელი დღე არის ბრიგადის დაარსების 5 წლის იუბილე. აღნიშნულ ღონისძიებებზე მონაწილეობას ღებულობს პარალელურად მესამე და მეორე ქვეითი ბრიგადის სავალდებულო სამხედრო მოსამსახურეები, რომლებიც დებენ ფიცს.